შემდეგია გუგა აფციაური. So. ესე ჩვენ ვარ? What do you want to do? ანუ ესე ხوار დავჯდე. I'm here, baby. I'm ready, baby. I'm waiting on you. მე ვარ გუგა აფციაური 23 წლის თბილისიდან. Профессиით ვარ გრაფიკული დიზაინერი, მუშაობ ერთ-ერთ მსხვილ საფთიაქო ქსელში. როგორ ხარ? მეც კარგი. ძალიან კარგი შეგრძნება, როცა ისეთ გარემოში გიწევს მუშაობა, სადაც უმეტესობა გოგოები არიან. და მიხარია სამსახურში მისვლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გუგა, ამებს გადახედე. ამაში რაღაც ძვლებებია შესაძლოა. ასე მეკითხები, რა მე ხوار გინდა და ნუ მომწოს ეს დამოკიდებულება. გუგა, გოგები შეცდომები გაკეთე, ხარ წაფხო? კიდე, აი ხუთში მოვჩები და მომ. კაი, თქვენ ხო? აბარაშვებით. ძალიან ხცხელა, ბან. რა შეიძლება ჩემს მომღერლობას 4 სკამის ეტაპის გადალახვა, რა თქმა უნდა, ძალიან მინდა. იმიტომ რომ გაგძელდება ის ბედნიერება, რასაც ქვია სცენაზე დგომა. გუგა აფციაური. Heaven. I'm in heaven. In my heart be so that I can hardly speak. And I seem to find the happiness I see. When we're out together dancing cheek to cheek. Oh, I love to climb a mountain and to reach the highest peak. But it doesn't put me half as much as dancing cheek to cheek. Dance with me. The charm about you will carry me through heaven. I'm in heaven. In my heart be so that I can hardly speak. And I seem to find the happiness I see. When we're all together dancing. All together dancing. All together dancing cheek to cheek. გაიცინა! სოფომ გაიცინა! ბოლოს გაიყიდა სოფომ, თორემ ფერი სიმღერა ესე უყურებდა. პირველად დამწყდა გული, რომ ბიჭების კატეგორია არ შემხვდა. მამული, კიდე დაგწყდება რამდენჯერმე. ხო, აი ეჭი არ მეპარება, რომ კიდე ბევრჯერ დამწყდება გული, თუმცა მე მაგარი გოგოები მყავს ძალიან. რა შეეხება გუგას? მე ჩემს აღთავანებას ვერ მალავ. ძალიან მიმზიდველი ღიმილი გაქვთ, რომელსაც ძალიან სწორად იყენებ სიმღერის დროს. ამას უნდა ნიჭი, ხო, აბარა? გუგაში დარწმუნებულები ვართ ძალიან, მაგრამ რაც სოფოს აქვს ისეთი სახე, რომ გვანერვიულებს. მთელი ჩემი გონება გული სული იყო თქვენსკენ მომართული და დიდი მადლობა, მე ძალიან მისიამოვნე. გული და ყველაფერი კი არა, ესე გიყურებდა და მეუდებოდი, ეხლა არ გაგვიხედე და არ ვერ გამოვახედე. აკეთე ესე იყო ბიჭაჭული გუგაზე. ესე შემთხვევა არის, რომ გუგას ყურება მიჩენდა შეყურებას. ვაი მე. მადლობა ლელა. და სპედაც ეჭება. რა თქმა უნდა. აი, კაბრაზე მასაჟი ველებები უნდა გუგაზე. მაგრამ არა, რას ისულელია.
ხო არის ყველანაირი არტისტი, რომელიც ამ სცენაზეა, ვიღაცაში მოგწონს, რომ ბუნებრივია და ეს არის მისი პლუსი და საშინად გაღიზიანებს მისი ხელოვნურობა. ვიღაცაში პირიქით, და ეს პირიქით არის გუგა. ის ყველაფერი ხო არ შეიძლება ბუნებრივი იყოს, რასაც აკეთებს. ხო ყველაფერი აქვს ხელოვნურად დამუღამებული, მაგრამ ისე აქვს ნაპოვნი ეს თავისი თავი და ისე გემოვნებით, ისე სვეცკალთ აკეთებს ამას ყველაფერს, რომ პირიქით ეს არის მისი მთავარი პლუსი, რომ არ ვიცი როგორ მოახერხა ამ ყველაფრის თავი თავს ყოდა თითოეული ღიმილი, რამდენ კბილს გამოაჩენს იმ ღიმილის დროს, ფეხს რამდენ სანტიმეტრზე გადადგამს წინ და მერე უკან, ჯიბესთან ხელს როდის ვიიტას, როდის გახედავს ლელას, როდის გადახედავს სოფოს და ასე შემდეგ, ყველაფერი გათვლილი აქვს, ოღონ ამას აკეთებს ძალიან კარგად. ჩემზე მეტად დაკვირვებია. სუპერ. მე ვთვლი, რომ გუგა არის აბსოლუტურად ჩამოყალიბებული არტისტი. თავი მეგონა რაღაც ძალიან კაი შოუზე ვიყავი სადღაც და სიამოვნებდა, რომ ვიჯექი ანუ ჟიურით, ნამდვილად არ მეგონა, რომ უნდა შევაფასო ან რაღაცა და არც ახლა არ გაფასებ. უბრალოდ გეუბნები რა კაი იყო. მეტი არაფერი. და უსმენთ სოფოს კატეგორიის მენტორს. ჩვენ არ ვართ კონცერტზე, ჩვენ არ ვართ რაღაც კამერულ საღამოზე. ეს არის X ფაქტორი. და ყველა ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია. რომელი აკლია მე? მე მგონი ყველა ფაქტორი ნამდვილად აქვს გუგას და მე ეჭვმა აქვს საბოლოოდ შენ ერთკამს დაიკავებ. ასე მიგრძნობს გული. და გონებაც. და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დროს, ოპო, შენ უნდა გვითხრა. გუგა, აფციაური მიდის თუ რჩება? ისიrat კმოდაკი. ჩემთვის ძალიან ადვილია გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ 4 ცარიელი სკამი მაქვს და შემიძლია თუ თქვა სხვა ბიჭები აჯობებენ გამოვიყენო ჩანაცვლება. და სიტეღაუ ნუწელავთ რა. მაგრამ არ მიხრე ხო რომ სახში უშვებს ცარიელი და მე არ ვარ ამ გამოცვით მაყოფილი, ამიტომ გუგა არ ჩება. მეტადა ეხა მებობი თანაც კაპლი თუ შეიძლება კატაბალახ სამწუხაროდ უკვე მეორე კონკურსანძე მოხდა ისე რომ მიუხედავად იმისა რომ სკამები არის თავისუფალი 4-ვე სკამი არის თავისუფალი მენტორმა მაინც მიიღო ესეთი გადაწყვეტილება და გუგა სამწუხაროდ ტოვებს X ფაქტორს ორი ბიჭი გაუშვა და არავინ ჩემი აზრით ორივე იმსახურებდა გაჯდომას მაინც აპლოდისმენტებით გავაცილოთ გუგა სცენიდან მადლობა დიდი ეს არ არის საკმარის. გუგა! რა ხდება? აკუპატიტი გუგა.